astrologebis prognozebi ramdena da maimedebelia. Ha, maqorabos vetqvera, moqlet finansuri ketildgeoba es is aris, rats bunebrive titeul chventaganis tskhovrebashi zalien mishnoloman roles tamashjobs da gvainteresebs qola is perspektiva, romelis zodiakos 12-ve nishas ekneba momdevno tveshi. Amitom dges ezoterikos anzorodi shariastan ertat chven gavarkvot ramdenet ketilganqobulebi arian varskuavebi aprilis tveshi, rogor movizitot saqiro finansebi da vin iknebi an aseve favoriti nishnebi, kho? Autsilebat. Dilam shvidobis anzor, da aba rak velodeba aprilis tveshi. Იცით რა უცნაური ამბები არის, როცა დავიწყე ამ პროგნოზის მომზადება, ვნახე რომ ეს თვე არის ზუსტად ფინანსური კეთილდღეობებზე გათვლილი. Სამყარო გვანებია. Სამყარო გვანებია. Სამყარო განებივრებს იმ ემოციებით და დადებითი მოვლენებით, რომელიც წინ გველოდება. Მაგრამ დღევანდელი დღე ჩვენ დაბნელებით დავიწყეთ და დღეს რომ ოჯახები არ დაინგრეს, კონფლიქტებს უნდა მოვერიდოთ. Არ უნდა იყოს აგრესიები, კი არის აგრესიული დღე, ქვეცნობიერი მიძინებულ მდგომარეობაშია, აგზნებულ მდგომარეობაში, ან და შესაბამისად ვიყოთ შვიდად. Ეხლა უკვე გადავიდეთ ზოგადად აპრილი რას გვეუბნება. Აპრილი გვეუბნება, რომ რისი მიღებაც აქამდე ვერ მოახერხე, შეგიძლია ეხლა მიიღო. Იქნება ეს ფინანსური ეკვივალენტით საქმეები, ჩვენი კარიერული წინსვლის კუთხით მიმართულებები, რომელიც უნდა დაგვესრულებინა, ეხლა შეგვიძლია რომ ეს იკეთებიც მივიყოთ და თან დავასრულოთ. ბუნებამ გაიღვიძა და ჩვენ სტარტი უნდა აღვიყოთ. აპრილის დასაწყისიდან პირველი რიცხვიდან უნდა დავიწყოთ თუ უკვე ღია არის? უკვე არის დაწყებული. Da, 27 აპრილამდე ეს პროცესი მიმდინარეობს. შესაბამისად, შესაძლებლობების ფანჯარა უფრო მეტად გახსნილია ამ პერიოდში. Ნამდვილად უფრო გახსნილია, განსაკუთრებით სამყარო გვთავაზობს ესეთ მიმართულებას, რომ ჯერ დავამთავროთ წარსული და მერე უკვე დავიწყოთ მაისიდან ახალი მიმართულებები. ეხლა რაც შეეხება ფინანსების მიღებას, ეს არის სამყაროში ყველას გვაქვს დახარჯული დრო, ენერგია, რომლის ეკვივალენტი შრომის საფასურებს არ მიგვიღია ჯერ, ხო? იქნება ეს სიკეთეები თუ ასე შემდეგ. Სწორედ აპრილში ამის მიღება შეგვიძლია. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, გამოირჩევიან გარკვეული ზოდიაქოს ნიშნები. მათი წარმომადგენელი მეც ვარ, ვერძით დავიწყოთ. რადგანაც ვერძების პერიოდი არის და ვერძები გვავსებენ ხოლმე ეხლა სიხალისით, მათ შორის მათთვის ყველაზე პოზიტიური არის ეს პერიოდი. Კარმულიც, კარმული ნიშნავს იმას, რომ საბედისწერო მოვლენები ბევრი ხდება თვის განმავლობაში, მათ შორის ფინანსური შემოთავაზები, პროექტები და სიკეთეები, რაც მათთან მოდის, შემდეგი ორი წლის მანძილზე იქნება აქტიური. ძალიან მაგარია, ძალიან. იცით, ვერძებო გილოცავთ, ვინც დიპლომატია და დაფიქრება დასჭირდებათ ვერძებს, არ უნდა იჩქარონ, იმიტომ რომ საცდური ბევრია. Magram pozitivuri perioadă. Și se vede როგორც კუროებისთვის. Martlo. Pentru că amas tinat მეუნებოდნენ, რომ კუროები წლის ფავორიტებია. Ნამდვილად ფავორიტები არიან ფინანსებში, მათ უმართლებთ, უმართლებთ კეთილდღეობის კუთხით და ვერაფერს ვიტყვით მათზე კიდე დიდხანს, იმიტომ რომ კარგად არიან კუროები. Ухария цхорება. Азо, შენ პირ შაქარი ხარ და იმრავლად წელი ცხოვრობ. Კონჩი როგორ მიყვარ? Გარდება სხვა ზოდიაქოს ნიშნების შემთხვევაში. Გავყვეთ. Ესე იგი, ავიღოთ მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანი, რომელიც ახლა უფრო გამოცოცხლებულია, გაბედნიერებული. დღეს დილიდან ნიმცა მოწოდების სიმაღლეზეა. მონათესავე არის ვერძის და შესაბამისად ამ პერიოდის მანძილზე მათი რესურსებით ახლდება. Შენაძენები მათთვის შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი ძაი ამ პერიოდში, თუმცა ვურჩევდი რომ არ არის მაინდამაინც სასურველი, უკეთესია ეს ფული დააგროვონ, შესაძლებლობები დააგროვონ და მერე გამოიყენონ ეს სიკეთეები, თუმცა ვთვლი რომ მათ მოლაპარაკებებში ეხლა ბადალი არ ეყოლებათ, ყველა კარებს აღებენ, ყველაფრის გასაღები აქვთ. Წარმატებების პერიოდი აპრილის თვეში და შემდეგ უკვე კარი გაიხსნება, რომ დაიხარჯოს ეს დაგროვება. Შულდოსნებობა თქვენია. Კი, არა, ეხლაც არის ამის დრო, მაგრამ
Radganat si carcul, perioada retromercuri, ragatse biseti ari samcaroșrom, tot sahar beluararis, didișena zenebi, sakme bis, helmutere bidasin, teli aprilis manzuze, escvela stuis recomandatia, dar am arto. Ușul dos nebistis. Dar sunt mizam toare băcar. Lome, exact, perspectivă, vizalia nateli, imitom rom, ga activ, nenčoni lome bit, da, ola se sasiharul, omul nebistis, ore, dozda erti martian, da, e scotam teli, a e aprilie, ceatulit, mata nikneba, sihali se da bednereba. Amitom ad lome, surprize, bie, ludeba, caciu krebi, șelba, da pa seba mati. Ai didi gulistus, zurnalobistus, șeleba, mate, stucat mihol. Calțul, psotati, ucirt. Prostori, ai septuat rom, ar hopnit resurse, ar hopnit is, rat, mate, irgulivari, suprometi undat, mat, olti suprometi undat, ta și se bamiset, es periodit, sota ese. Sfisit armateba, tavianti nu e goneba, ta am hipsi arce evidentul, meri areț, nu te guliardat. Este triskebistus, triskebistus, pozitivul periodia, iguidzeps, didi proiecte bida, ekneba ta ucileba, armateba, șeleba, tkoatisrom, didi, gegme bida, mărtulebe, mat, schorebași, iguidzeps. Kada vedeți, Hairis nișnebze, mirtulebis twist, nu? Es nișnebi, old twist, energiul e bearianda, ehla, gansa kutrebi, tigebin monacile obasi, mașirom, tavianticilul șeitanon, pinansuri, ketul treobis, mă poebaș. Meșemele autcaro, mirtulebis, turame mounda, taiam period ce ulea tagegmon, ipovun resurse bi, mumaval și matesike tehne, bat magram, ehla, unda imokmedon. Ai pinasurat mai înde mai iseti verarien, rogorți unde se ducat iconul. Și sam zade buat cargi periode. Ai sa store visodia cosnișan, sfata șori, țară nu țină urdaga țară, pevrișe motava zebebi, pevri, țamotre, proiecte, megubrebi, ceartuluba, mattan, urtiertuba și mzurnul lobatski și eleba icos. Bevri si câte elodebat, ce înseamnă și întrebă și s-a storeps, magram și întrebă și harjba pulis, da harjba arastora drois, da se șemdec, mat arepatiebat, amitomat ehla uprometa daris, aiam kada pasebis periodi, vidre finansurit bobis an harjis. Să interesăm. Teoria zodiacos nici nu არის მნიშვნელოვანი რომ aia ახლა რაღაცნაირად შეძლონ. Ხო. შეძლონ. Ცოტა თადარიგი დაიჭიროს, ხო. ტყუპები. ტყუპები ეს არის ძალა, რომელიც ახლა აღმართ ხნავს, რომელსაც შეუძლია ყველაფერი. მათი პერიოდი არის. Da, როგორც ჩვენ თქვით რომ ყველა გასაღები მათ ხელშია, ასევე ტყუპებსაც უკვე ორმაგი გასაღებები აქვთ და შეუძლიათ რომ დიდ წარმატებებს მიაღწიონ, ასევე უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ მათ ეს კონვერტაცია ფინანსურ ეკვივალენტში შეიძლება გქონდეთ ფულის სახით, წარმატების სახით, კეთილდღეობის სახით და ასე შემდეგ, ამიტომაც ბულობთ ვთქვათ აი ამ პერიოდს. Ea თევზებისთვის, თევზებისთვის ზოგადად არის პერიოდი, როცა თავი უნდა შეიკავონ, მაინც და მაინც არ ვურჩევთ ფლანგვას, ხარჯვას, არც უნდა ელოდონ განსაკუთრებულ სიკეთებს, მაგრამ რაც ყველაზე კარგია, მათთვის რომ ეს პერიოდი მათ ნეგატიურად არ, ასე ვთქვათ, მუხტავს, პირიქით. Აძლევს ენერგიას, რომ უფრო შეუსუბუქოს მათი ემოციური, ენერგეტიკული მდგომარეობა და დაასტაბილუროს მათი ჯანმრთელობაც. ამიტომაც თევზები მშვიდად არიან. Ანუ რა არის ის პერიოდი, აი რომ თევზებს აი ყველაფერი კარგად უნდა წავს. Სუი ჩაგრებიან ხოლმე, ესე მგონია თევზები. იცით რა არის, არის ჩაგრებიან თევზებში, როცა წარმატების
planetebi arian holme. Holme. Ești oltuis, ești arăstrus, arăstrus, tacea grulii vidne. Mat șans oltuis, aukta. Și să bem și tu îi cuteba tevze bivelase bivrsi câte zile, niște uri nișeni, radgane zâris. Da, e magali tăt tevzi armate bariști cu uri zâr, didi armate, mai verde bzragba cuvânt. Mi-aștept dragat patar patare, bine, ughicarie cu ala perde, ma tu care de didi dragat să zăvii tru mohte, ba mi te-am kirat cu. Moriele bzragă Moriele bine Moriele N-am dulat, ce ele bait cu asrom mat uțeft, conibrivi mușau, bait hlaiam perioadă, ci da, i se ti sau țari, gamus fiube biecreba, mat slobierebas, rat, sau am avut mautans perspectivul, scot pinansul că te-l dreobas, verbit cu roțu de perioadă, verbit cu rom șanse biarar să obsmatris, cargi, magram, sasargeblu, ihlara, meri, mama balz. Irci bebistuiesc, cudi periodi, n-am dvilat araris, magram meșemele au tparom, ai cotati upro metatuna mouptilden energetica, se mi tobom, da, balia matisa, cotzalebi, ucirt, se-am șemt hoși, ragat, da, vale bebișesurile, da, gare mouzrumul copsrom, a, chezos, emoțiurat, negativurat, am mitomat ce e leba, utquatrom. Emoțiile niște biarene ni se dăți. Ar da ugerot, spas, roța, emoțiile pe nida cea gura undă, pirichit. Și avine așa un stabil Europa. Clienet, aprilie, rogurt cu oala zodiacos niște stis. Asetuise, cargia, magram, arsul ze agheb spasus. Arsul, am și întoarșim, situația bizgana hlebabse. Tu rame, saciucari, guelu de băț, arsul de da, mi s-a rebegat, zdrăs, mi virept. Tu vali guacus, kada sahteli auciobat, am vof, kada vih. Favorit inișnebi, tkvit, verzi, unda, davtovut, kuro, unda, davtovut, am period, și kuro, ola tema se. Da, mesele. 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 Da, Ei, să pierzuiarie, ne segeți copa, vedem și am periodis manzilzi, cauit maximalurat schvidet, ta mere, şemdek şi gastavlit rodis unde şetzvalo tapule, imistuisrom telizeli. Didrebi, iot. Magaria, Alian Magaria, ta ce s-a sfălit, mă rog. Cum să-l spun? Cum să-l spun? Cum Azrebs, guziare, holmeda, zandidi, ma duba, ce-mi tu smi tu metescu, ragat sa irat, urosti, sul, favorit, sul, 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 s